მოხდება თუ არა უკვე მეორედ კახეთის მოქმედი გუბერნატორი ნაციონალური მოძრაობის სიაში გიორგი ღვინიაშვილი შესაძლო დეპუტატობაზე კახეთის საინფორმაციო ცენტრი წერს. ამ ცენტრის ცნობით პრეზიდენტის რწმუნებული კენჭს გურჯაანის რაიონში იყრის. გუბერნატორა დანიშნომდე ღვინიაშვილი ერთხელ უკვე იყო მაჟორიტარი დეპუტატი, თუმცა კახელების უმრავლესობის აზრით ექსპარლამენტარმა და მოქმედმა რწმუნებულმა ადგილობრივთა იმედები ვერ გაამართლა. კახეთის საინფორმაციო ცენტრის ინფორმაციით, მომავალ საპარლამენტო არჩევნებში ნაციონალური მოძრაობიდან გურჯაანის რაიონში კენჭს კახეთის გუბერნატორი გიორგი ღვინიაშვილი იყრის. რწმუნებულმა, როგორც კი ტელეფონში შეკითხვა მოისმინა, საუბრის გაგრძელება მოუცდელობის მიზეზით აღარ მოისურვა. ადგილობრივები იხსენებენ, რომ ღვინიაშვილი გუბერნატორად წლების წინ ხმათა უმრავლესობით აირჩიეს. საპარლამენტო არჩევნებზე, როდესაც მიიღო მან 4 წლის წინ ხმათა უმრავლესობით გავიდა გურჯაანის რაიონში და მიიღო 80%, ამ ყველა პროცენტს როდესაც მიიღებ, რაღაც პასუხისმგებლობა უნდა ჰქონდე, რომ ხალხს რაღაც გაუკეთოთ. სრულიად არ გამჩენია, რომ მიმემართა ღვინიაშვილისთვის, იმიტომ რომ მყავს საზოგადოების ის ნაწილი მეზობლები და უშეთნათესავები, რომლებმაც მიმართეს და მათი სრულიები არასოდეს არ დაკმაყოფილებული. სოფელში წყალი გაუკეთა, გაზი გამოიყვანა და გზებსაც პირდება. რომ გადაგიგებთ, მაგრამ რამდენად გააკეთებს ამ თავის დაპირებას, ნამდვილად არ ვიცი. იქნება თუ არა კახეთის გუბერნატორი ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარი კანდიდატი საპარლამენტო უმრავლესობაში პასუხობენ, რომ ინფორმაცია არ აქვთ. რამდენიმე დღის წინ გუბერნატორი გურჯაანის საჯარო სკოლების დირექტორებს რესტორან რები გურჯაანში შეხვდა. ეს მოხდა სამშაბათს ერთად ვიყავით და მოვიყავით. დირექტორებმა შეკითხვაზე თუ ვინ აანაზღაურას უფრის საფასური პასუხობენ, რომ თავად დაბადიჟეს ღვინიაშვილი რესტორანში. სასწავლო წელი დამთავრდა და თქვენი ფულით არა გოგცუთლება, ძელა ნუ იღებ რა რაღაც ისულები. 53 წლის გიორგი ღვინიაშვილს 2002 წლამდე პროკურორის თანამდებობა ეკავა. შემდეგ უშიშროების სამინისტროს საგამოძიებო დეპარტამენტის უფროსად დაინიშნა. 2008 წლიდან ის კახეთის გუბერნატორია.